საღამშვიდობისა, გვალოთრომ გვიყურებთ. ტრადიციული რემარკის ნაცვლად დღევანდელი მატრიცის პირველ რუბრიკაში ძალიან მოკლე ციტატა და მისი ავტორის ბიოგრაფიული მონაცემები. Что Грузия демократическая страна. Тут у него есть адамяне, который армичнёт, что საქართველოს демократиული სახელმწიფოა, Сергей Ковалёвია, საბჭოთა დისიდენტი და პოსტსაბჭოთა რუსეთის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი უფლებათა დამცველი. საზოგადოებრივ საქმიანობაში ის ჯერ კიდევ გასული საუკუნის 50-იან წლებში ჩაერთო. 1960-ში აქტიურად მონაწილეობდა ანტისაბჭოთა პროპაგანდის ბრალდებით მსჯავრდებული მწერლების, სინევსკისა და დენიელის მხარდამჭერი ხელმოწერების შეგროვებაში. 1974-ში იმავე ბრალდებით თვითონვე გაასამართლეს და 7 წლით თავისუფლების აღკვეთა და 3 წლით გადასახლება მიუსაჯეს. მოსკოვში დაბრუნების უფლება გავალეს მხოლოდ 1987 წელს მისთვის. 90-იან წლების სერგეი კავალიოვის უფლება დაცვითი საქმიანობის ყველაზე ნაყოფიერი პერიოდია. 93-ში ის რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტთან არსებული ადამიანის უფლებათა კომისიის პირველი თავმჯდომარეა. თუმცა 96 წელს თანამდებობას ტოვებს და პრეზიდენტ ელცინისადმი ღია წერილში რუსეთის პრეზიდენტს დემოკრატიული რეფორმების გზიდან გადახვევასა და პოლიტიკური პრობლემების ძალისმიერი მეთოდებით გადაჭრაში ადანაშაულებს. კავალიოვის მოღვაწეობის ყველაზე ცნობილი პერიოდი ეგრეთ წოდებული ჩეჩნეთის პირველ ომს უკავშირდება. რუსეთის ფედერაციის ადამიანის უფლებათა დამცველის რანგში ის მძაფრად აკრიტიკებდა რუსეთის ხელისუფლებას, მათ შორის ომის მსვლელობისას ადამიანის უფლებათა დარღვევების გამო და მხარს კონფლიქტის მშვიდობიან მოგვარებას უჭერდა. რუსეთის დღევანდელი ხელისუფლების შეფასებით გამოირჩევა მკვეთრი ანტირუსული პოზიციით. 2000 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში სერგეი კავალიოვი ღიად გამოვიდა პუტინის წინააღმდეგ, რადგან მისი შეფასები ვლადიმერ პუტინის ხელისუფლებაში მოსვლა ავტორიტარული პოლიციური სახელმწიფოს შექმნის წინაპირობას წარმოადგენდა. დღეს სერგეი კავალიოვის საზოგადოება მემორიალის და ადამიანის უფლებათა ინსტიტუტის ხელმძღვანელია. ერთი ადამიანის ბიოგრაფიისთვის საკმარისზე მეტია, თუმცა მოსაყოლი კიდევ ბევრია და ამიტომ მისი პიროვნების უკეთ წარმოსაჩენად ძალიან მოკლედ ჯილდოებისა და პრემიების შესახებ. 95 და 96 წლებში ნობელის მშვიდობის პრემიის ნომინანტი. იმავე წელს ჩეხეთის პრემია ადამიანი გასაჭირში. 95-ში ნიურნბერგის პრემია ადამიანის უფლებათა დარგში. 96-ში ადამიანის უფლებათა საერთაშორისო ლიგის პრემია. 96-ში ნორვეგიის ჰელსინკის კომიტეტის პრემია. იმავე წელს ჩეჩნეთის იჩქერიის რესპუბლიკის ორდენი ღირსების რაინდი. 2000 წელს კენედის სახელობის პრემია. 2004-ში ულოფ პალმის სახელობის პრემია. 2006-ში საფრანგეთის საპატიო ლეგიონის ოფიცერის წოდება. 2009-ში სახაროვის სახელობის პრემია თავისუფალი აზროვნებისათვის. 2009-ში პოლონეთის პრეზიდენტის ბრძანებით პოლონეთის რესპუბლიკისადმი გაწეული ზღვაწლისთვის დაჯილდოვდა დიდი ჯვრის ორდენით. 2011-ში ლიტვის თავისუფლების პრემიით. საქართველოსთან სერგეი კავალიოვს რამდენიმე ეპიზოდი აკავშირებს. ის პირადად იცნობდა ქართულ დისიდენტებს, მათ შორის ზვიად გამსახურდიას და მერაბ კოსტავას და 70-იან წლებში თანამშრომლობდა კიდეც მათთან. 2010-ში კავალიოვმა ქართულ ხალხს ბოდიში მოუხადა 2008 წლის აგვისტოში რუსეთის სახელმწიფო საქციელის გამო და კიდევ ერთი ეპიზოდი, რის გამოც შეფასება რომელიც გადაცემის დასაწყისში მოისმინეთ. საუბარია ეგრეთ წოდებული ვახანიას საქმეზე. რუსეთის მოქალაქე აკადემიკოს ვლადიმერ ვახანიამ 2009 წელს ზუგდიდში პოლიტიკური პარტია დააარსა, თუმცა იმავე წლის მარტში ის დააკავეს ჟურნალისტისთვის მუშაობაში ხელის შეშლისა და იარაღის უკანონო ჩენახვის ბრალდებით 4 წლიანი საჯელი მიუსაჯეს. სახმეში არსებული შეუსაბამობების გამო უფლებადამცველები ვლადიმერ ვახანიას პოლიტპატიურად მიიჩნევენ. სერგეი კოველოვი კი დღეს მატრიცას სტუმარია. Добрый вечер, Сергей Адамович, нам небольшая честь принимать вас в нашей студии. Спасибо за то, что вы согласились в нашей программе. Начнем, давайте сразу возьмем быка за рога. Модель Белла Бердавид, от Сагмеза Гадавида. А чего это? Тквент Кутром Сагартвелу Арарис, демократовали Куапана Рато. Демократы у Куапанаши. Судебный вет власти совершенно обязательно является независимым. Строго независимо. Товари Арис Ром, Сасамартло и Коздамауки Дабели. Нет независимого суда. Да, такой она же Арис Дамауки Дабели, Сасамартло. Исполняет требования, пожелания, рекомендации. Машин Сасамартло, Асулепс, Хелисуплевис, Мотховна, Сурвил, рекомендации. Народы этой страны, ее общество, Машин Амкопнис, Халтс, Сазогадоебас, Аруакс, инструменты. На границе ее правомочий. Ромалс лиц мистамс мас залоплебас. Исчезают. И вместо закона господства ничего в обществе Сазугадобас канонис нацлад властный произвол. Убрало дикнеба хелисуплебис тавнабаба. Нету.
ამიტომაც არ არის საქართველოსში სამართალი გრუზინსკაго государства და приезжают правозащитники они оценивают ჩვენთან ჩამოდიან სამართალდამცავები რომლებიც ასრულებენ შეფასებას აკეთებენ მაგრამ ასეთი მკაცრი განაჩენი არავის გამოუტანია а кого вы имеете в виду каких правозащитников качня ромал самартал ну вот например да уклебების ромал დამცველებს აქ ლაპარაკი несколько очень солидных правозащитных международных საერთაშორისო უფლებადამცველ ორგანიზაციებს აკმაოდ солидურს ну например лигу прав человека მაგალითად ადამიანთა უფლებების ლიგას с центром в Париже რომელიც ცენტრიც არის პარიზში я знаю Томаса Хамерберга მე ვიცნობ ტომას ხამერბერგს недавним прошлым და სულ ცოტა ხნის წინ главного эксперта по правам человека იყო ადამიანთა უფლებების ერთ-ერთი მთავარი ექსპერტი ამ დარგში. Я говорю с представителями этих солидных организаций. Мы ам солидური ორგანიზაციების წარმომადგენლებს ვესაუბრებოდი. Только Тлянобаში ჩვენ ყველანი ერთი და იგივე აზრზე ვართ. И мне не пристало и некогда. Убрало мне мохуцы ადამიანი ვარ. Да, агарц ჭირდება და агарц дро макс, имис რომ дипломатиური კონტექსტებით ვილაპარაკო. А у них это крови. Эс сисхში აღგამჭარი. Говорю относительно Грузии с послом Соединённых Штатов, новым послом Соединённых Штатов. Да, родился საქართველოს შესახებ შეერთებული შტატების ახალ ელჩს ვესაუბრა. В этой беседе участвовали двое его сотрудников. Ам საუბარში კიდევ ორი თანამშრომელი დიპლომატი იღებდა მონაწილეობას. Макфол сказал мне: "Мы с вами друг друга понимаем". Да, мы ხარომ ჩვენ ერთმანეთს. Потому что я учёный, и вы учёный. Они нас не понимают. Даёт ли вам вы делаете вашу оценку исходя из дела конкретно из конкретного дела Бахания или не только. А თქვენ ეს შეფასება Бахания საკითხს გამო გააკეთეთ თუ არა? Არა, მხოლოდ Бахания საკითხს გამო არა. Приходилось слышать о тех, которые მე კიდევ მოისმენია авторитеты, на которые я ссылался да. здесь. Им авторитетული ადამიანებისგან, რომელებიც ეს ახსენა. Следовательно, заказные. И много таких дел. Бевря, эти как. У нас говорят, что список это 19. Мне приходилось. У канасканлисис смехадвит 19 асети сакме ყოფილა სასამართლოში. Списки эти были составлены моими близкими коллегами. которых я очень хорошо знаю. Да, это Сиаби შეადგენს ჩემს საკმაოდ ახლობელმა კოლეგებმა, რომლებსაც მე ვენდობი. Я верю. Мен цамс. Ну, знаете, всё Мати ситуабес. Какое-то время в Грузии фабриковали. Рагац периодში საქართველოში იყო ასე ვთქვათ, ხელოვნურად გაკეთებული საკმეები, რომლებიც ეხებოდა ნარკოტიკებს. Больше подбрасывать оружие. Ну, да, упро. Хшират яраღის ჩადების შემთხვევები იყო და ასე შემდეგ. ნიშნულობა არ აქვს, რომ მეთოდით გაკეთდება ეს. Нескольких моих коллег, вот в частности, Ярослав Чёрного, Алексея Симонова. Рядом для нас коллегებს, როგორც ეს Алексей Симонов და потому что რატომ გვანერვიულებს ასე ეს მდგომარეობა? Очень энергичные люди. Насколько я знаю, они проживают в России. Они имели нескольких адвокатов. Вот сейчас присутствующий здесь Иосиф Бараташвили ведет это дело. То была целая бригада адвокатов. И благодаря усилиям этих адвокатов мы имели все имели возможность знакомиться со всеми материалами дела. Сашвалеба, რომ ამ დეტალებს გავცნობოდით. Так что мы хорошо его изучили. Შესაბამისად, თქვენ კარგად შეისწავლეთ. Это для нас пример. ჩვენთვის ეს მაგალითია. Что
Сам Владимир Васильевич Вахани, по его взглядам, он в некоторых своих публикациях как-то немножко оправдывал Сталина. Магалитат Тавис, Зогерт, публикация в каком-то смысле так. Но нельзя сажать человека. Мы привыкли, что так называемые либеральные или демократические, скажем так, силы в России в основном высказываются очень положительно. Тот же Андрей Илларионов часто Мне не раз с Андреем Николаевичем Илларионовым пришлось Я говорил ему, взгляды Вахания Если его подозревают, как это было на самом деле? Подозревают в шпионаже или... Если у вас есть эти подозрения... То есть правозащитников слово вам не Вы предъявляете совершенно невероятные примеры. Ну, например, работе журналиста. Ну что это за чушь? Это частное лицо может препятствовать. Комментарии Верховного суда на 154-ю статью следует, что Ваша ситуация, по-моему, немножко полегче. Особенно телевидение. Спросите, ответьте, пожалуйста, на вопрос, какое из американских издателей принадлежит государству? Что называется, кажется, congressional report. Ваш коллега, господин Черный, сказал, что в принципе очень сложно друг с другом в плане защиты прав человека.
что они братья-близнецы. Сакартвелоსა და რუსეთის საკმაოდ ერთ და ერთნაირი მდგომარეობაა, როდესაც ადამიანის ფლებებს და მცველებს ემიტკება საკმე. Уполномоченный по правам человека, народный защитник. Мне понравилось. А мне ткани ადამიანის ფლებებს და მცველი ძალიან მომეწონა. Ман მოგვიყვა თავისი რეპორტაჟის შესახებ. Но я верю ему, и он ссылался на то, там это Виджере. Он адресует власти. Там он ასევე ხაზი გაუსვა იმას თუ რა შენიშნები აქვს სახელმწიფო სტანდარტთან და მან ასე თქვა რომ ხანდახან ზოგიერთი ხელისუფლების წარმომადგენელი მის შენიშნებს ითვალისწინებს კიდეც. Понимаете, на самом деле ваша власть. Сакме изарчно ткуни ხელისუფლება. ჩვენსგან ძალიან განსხვავდება. Я тоже говорил чёрный. И я с ним совершенно согласен. Ваша власть отличается. Ткуни ხელისუფლება განსხვავდება ჩვენ ხელისუფლებისგან. Некой либеральной риторики. Ром одна нас შედარებით либеральной риторики აქვს. В кавычках нового президента. Так сказать, для него характерна не любовь к цивилизованным западным странам, да, которую он редко умеет скрывать. Чуэнни ахали президентистуис. А для господина Сташкина или наоборот? Алепши ахали президентистуис арарист. Та мистуисеба. Цивилизованные ქვეყნებისთვის მიბაძვა, მაგრამ სააკაშვილი რიტორიკა ამ დაგვარია. რიტორიკა, მაგრამ როგორია რეალობა? Если Грузия не имеет независимого суда, а я საქართველოს არ აქვს დამოუკიდებელი სასამართლო, რაშიც მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. Машин шехадет рахтеба. ამდენი ხანი ადამიანი ჩასმულია და ის ციხეში და კიდევ ხანი იქნება. მადლობა ღმერთს, რომ ახანია შედარებით მცირე ვადა მიუსაჯეს. და მას მხოლოდ 3 თვე დარჩა იმ 3.5 წლიდან, რომელიც მიუსაჯეს. Грам физикурат იგი მძიმე დარსავად. То есть они говорят частным образом. Да, это საუბრებში ექმები ამას ამბობენ, მაგრამ ოფიციალურად არა. როდესაც ამას წინათ ბოლოს როდესაც იყავი ჩამოსული ცდილობდით რომ პრეზიდენტი ხვედრო ეს დეკემბრის 2009 წლის დეკემბრის ბოლოს მე მას უკვე ვიცნობდი სტრასბურგიდან ევროპის პარლამენტო ასამბლეიდან მაგრამ არასოდ ეს მინახავს ეს ტრიბუნაზე, მაგრამ ის იყო დელეგაციაში. Так вот, с большим трудом нам удалось. Я считаю, დიდი ძალისხმევის შედეგად მოახერხეთ შეხვედრა, თუმცა მე მეგონა რომ ძველ ნაცნობს ის შეხვდებოდა, მაგრამ ამას ძალიან დიდი ძალისხმევა დასჭირდა. Он сказал удивительную вещь. Да, президентმა გასაოცარი რამ ეთქრა. Он выслушал нас очень внимательно. Мы аккуратно მომისმინა. А потом сказал, что он убеждён, что дело в Ахане не носит политический оттенок. განაცხადა, რომ დარწმუნებულია, რომ ვახანია საქმეს არ აქვს პოლიტიკური კონიუნქტურა. Кто-то хотел და რომ ეს უბრალოდ კორუფციასთან დაკავშირებული საქმეა, რადგან ვიღაცას უნდა და დიდი ქრთამის აღება. ჩვენ ასეთი ვარაუდი არც ქონია, ეს მისი სიტყვები იყო. Ну, по-видимому, разобрался. Потому что к Вахане пришли какие-то два неизвестных.
და ვახანიასთან მოვიდა ორი ადამიანი, რომელმაც თავი არ წარადგინა. იქ სადაც ის სასამართლოს შემდეგ იჯდა, процессе шачарабули его. И разговаривали с ним и предлагали ему и синиса протнента шеставазец, რომ მას ეღიარებინა დანაშაული და წასულიყო რუსეთში. Я к людям благоволеющим Сталину очень подозрительно. Мне ძალიან ერთვისთვალით უყურებ ხალხს, რომლებიც სტალინს უჭერენ ხარს, მაგრამ მე ძალიან გამაკვირვა მისმა პოზიციამ. მან პირდაპირ თქვა, მე არაფერში არ ვარ დამნაშავე. მე არ მქონია იარაღი, მე ხალხს არ ვშლიდი თავისუფალ ჟურნალისტიკას, მე არაფერში დამნაშავე არ ვარ და რატომ უნდა ვაღიარო დანაშაული. ეს იყო მისი საშჯელის ვადის დასაწყისში და მან იგი ნამდვილი პროვოკაციით მოიქცა. მერტყალ მომიხდა მისთვის მიმაწერა საკმაოდ დეტალური წერილი იმის შესახებ, თუ რა წარმოდგენა გვაქვს ამ საქმეზე, როგორ მიდგომა გვაქვს. Да, ძალიან გერსაული პასუხი მივიღე. Да, а мы в Эрилше. Владимир Васильевич, если вы признаете свою вину. Мы вот харом тут кон агиарებ თქვენს დანაშაულს. А на следующий день после своего освобождения. Что у Катаевскийდან მეორე დღეს იყვით რომ вымоганием добились этого. თქვენ გაიძულეს ეს აღიარება გაკეთებინათ. На самом деле და რეალურად მხოლოდ იმიტომ გააკეთეთ, რომ განთავისუფლებულიყავით, არავის არ ექნება პრეტენზია. Ну вот. Нет, он это я. მაგრამ ან ამას წვარი თქო. მას არ უნდა, მანაც არ უნდა რომ აღიაროს. Ам чамозлазе тут цდილობდით პრეზიდენტთან შეხვედრას, მასთან შეხვედრას. Да, мы написали заявление. Диах განცხადება დავწერეთ, მაგრამ პასუხი არ მიგვიღია. Это тоже не первый раз. Да, ეს პირველად არ ხდება. Да. Вы знаете, между прочим, вот цитата шарис трёх постсоветских президентов. Ერთ-ერთი თქვენი სამი პოსტსაბჭოთა პრეზიდენტიდან. Шеварднадзе. Шеварднадзе. Партийный функционер КПСС. Რომელიც საბჭოთა კავშირის პარტიის წევრიც იყო, ის თავს აბსოლუტურად სხვანაირად იქცეოდა, მე მას სამჯერ შევხვდი. Мы говорили о тогдашних других политических. Вейсаубрет им политикум договоробаз, რომელიც машин იყო საქართველოში. Ну, принял к обсуждению. Да, ძალიან დიდი ინტერესით. Ну, დაიწყო იმ ვერსიაზე. Შეობა. В гражданской войне, რომელსაც გადატანილი ჰქონდა სამოქალაქო ომი, რომ სამოქალაქო ომში გამარჯვებული ყოველთვის მართალია, დაგებული ყოველთვის დამნაშავეა და ამ სიტუაციიდან გამოსავალი არ არის. Да, ამის შემდეგ მე მივიღე. ხუთი ოდნა შეიძლება მეტი კი მადლობა იმ ადამიანებისგან, რომლებიც გაათავისუფლეს. მე ამ საქმეებზე ვსაუბრობდი პროკურორებთან და მოსამართლებთან, ახლა ასეთი ხდება არა, ახლა აღარ. Да, როგორ გონიათ? Мамаш, როგორ გაგრძელდება თქვენი ურთიერთობა ჩვენს პრეზიდენტთან? Ну вот. Так, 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 როგორ გაგრძელდება თქვენი აზრი საქმეცვლად მიდის თქვენ? Некоторых российских авторитетных людей. Ну, в частности, Валерий. Кан. Лапарокопт, ავტორიტეტულ ადამიანებს რუსეთიდან, მაგრამ
მეც მსჯელობდი იმაზე, რაც ხდება ხა საქართველოს სამართალ სამსახურში და ის არც ერთხელ არ ჩარეულა ამ საქმეში. Да, ერთ-ერთმა ადამიანმა ასეთი კომენტარიც გააკეთა, რომ თუ სტალინისტია, მხოლოდ ავტომატი რადომ ჩაქვს. Дядамич, сами говорит одну добрую вещь. Да, спасибо, что нас освободили. Возможности продолжить разговор. Спасибо, Мануа, сам тухарот. Должен возьму с вас обещание. Так, Мариси дро, макрам, вот ещё купердат, რომ შემდეგ ჩამოსვლაზეც კიდევ კვესტუმრებით, რადგან თქვენი ბიოგრაფია, რომელიც გაცემს გასწრეში, წავიკითხე, ძალიან საინტერესოა. Да, я тоже долго. Ბოლოდღეებში ქართლში განვითარებული მოვლენების შემდეგ 15 ივლისს გორში დაგეგმილ ქართული ოცნების წინასაარჩევნო აქციასთან დაკავშირებით საზოგადოებაში აზრთა გარკვეული განსხვავება გაჩნდა. ადამიანების ნაწილი მიიჩნევს, რომ არსებული დაძაბულობის ფონზე კოალიციამ ფართომასშტაბიანი აქციის ჩატარებაზე უარი უნათქვეს. არგუმენტად ამ შემთხვევაში უსაფრთხოების საკითხები მოყვეთ. თავისუფლი ქართული ოცნება გეგმის შეცვლას არაპირებს 15 ივლისს გორში კოალიციის ლიდერებისა და ადგილობრივი მოსახლეობის შეხვედრა დაგეგმილ დროს 19 საათზე გამართება. მატრიცაში თავისუფალი დემოკრატებისა და კოალიცია ქართული ოცნების წევრი ვიქტორ დოლიძე. საღამოში დროს ვიქტორ დიმალოვა მოგზაურებისთვის. არაფერი არ იცვლება, ყველაფერი წავალ ესე სცენარით. ბუნებრივია, მოგესალმებით გოგი, მადლობთ მოწვევისთვის. მე პირველ რიგში ალბათ იმას აღნიშნავდი, რომ ძალიან ცუდია ქვეყნისთვის პირველ რიგში ალბათ ის, რომ აი ბოლო წლების განმავლობაში რაღაც ერთგვარ მოჯადოებულ წრეზე ვტრიალებთ. გამომდინარე იქიდა, რომ ელემენტარული ეს ელემენტი დემოკრატიის არასას თუნდაც საარჩევნო კამპანიის ცივილურ ნორმალურ ფორმებში წარმართვა ქვია, ამის საშუალებაც არ ეძლევა დღეს ქვეყანა. ვიქტორ, რატომ მოხდა ეს ქართლში? რაღაც ისეთი შეთ დღეს განვიხილავით ამ თემას და ისეთი შეთავაზება შეიძლება, რომ გორი რაღაც თუ მაშინ გადავალთ მეორე მსოფლიო ომის პარალელებში, რა სტალინგრადებით არის, ხო? იმიტომ რომ აქამდე თითქოს ყველაფერი მშვიდად მიდიოდა, ხდებოდით ადამიანებს, არაფერი პრობლემა არ იქნებოდა და უცებ ერთ დღეს გადაწყდა და გორზე დაიწყო ესეთი შეტევა. მე არ ვიტყვი, რომ არაფერი არ ხდებოდა, მე ვიტყვი. შედარებით შვიდი იყო. ყველა რეგიონში, სადაც მოვიარე ჩვენ პრაქტიკულად ანალოგიური ზეწოლის ფაქტები, ანალოგიური მოქმედებები ხელისუფლების მხრიდან და ყველგან ხორციელდებოდა. თუმცა გორს შეიძლება ის რამ სიმბოლური მნიშვნელობა აქვს? შეიძლება რაღაც ერთგვარ სიმბოლურ მნიშვნელობას ანიჭებდეს. ბოლო პერიოდის განმავლობაში ცით თქვენ, რომ მინისტრი აწუკე პრემიერ მინისტრი, მაგრამ მინისტრი ვანომერაბიშვილიდან ხშირად სტუმრობდა მას. იქ არის კონფლიქტის შედეგად დაზარალებული ძალიან ბევრი ხალხი, რომელიც პრაქტიკულად რაღაც ციხის მაგვარ გეტოებში ყავთ. ჩაკეტილ პირობებში უწევთ მას ძალიან მუშაობა, მოვაწყოთ ცხოვრება და ბადრიბასიშვილი თქვენ კარგად იცით, გოჩაშვილი და სხვა რომლებიც მონაწილეობენ ამ აქციაში და რომლებიც არიან თავი და თავი სწორედ ამ პრობლემის დიდი ხანია, ისინი ჩართულები არიან აქ და რაღაც ერთგვარი, მე არ ვიცი, თავმოყარეობის თუ რა პრინციპზე არიან აგებული. სწორედ ამიტომ მათ არ უნდათ რომ გორში ამგვარი შეხვედრები უფრო წყნარ ვითარებაში ჩატარებულიყო. ეს სამარცხვინო პირდაპირ გეტყვით, ეს ძალიან ცუდია. სამარცხვინო ერთი სიტყვაა, მაგრამ სამარცხვინო არის რა თქმა უნდა, მაგრამ სადამდეც ეს მიდის, ეს უკვე სამარცხვინოს პარალელს ეს რაღაც კრიმინალური შემთხვევებია, ხო? გეთახსებით, მაგრამ ყველაზე მთავარი ისაა, რომ რაოდენ მიხეილ სააკაშვილს და დღევანდელ ხელისუფლებას არ უნდა უნდოდეს და ამისთვის ყველაფერს საკეთებს, ეკონომიკურად, ფინანსურად, ზეწოლით, დაჭერით, სამსახურიდან განთავისუფლებით თუ ნებისმიერი სხვა მეთოდებით, რომ ჩვენ ამოგვაგდოს პოლიტიკური კალაპოტიდან და არჩევნებამდე არ მიგვიყანოს, ძალიან გაუჭირდება ამის გაკეთება, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილმა არაერთხელ განაცხადა და მე მგონი საკმაოდ მკვეთრად და მკაფიოდ, ისევე როგორც ყველა ლიდერმა ჩვენი კოალიციისა, რომ ჩვენ პოლიტიკური კალაპოტიდან ნამდვილად არ ამოვარდებით, ჩვენ ბოლომდე ვიბრძოლებთ იმისათვის, რომ არჩევნებამდე მე მიყვანოთ სააკაშვილი და სწორედ იქ დავამარცხოთ. თუმცა უკვე ესეთი ტიპის პროვოკაციები გაჩნდა, ალბათ თქვენც ნახეთ, ხო თქვა კახი კალაძის
ჩანაწერი და მე ადამიანურად მესმის მისი უფრო იმ ადამიანების მეკვის ვინც ატკნარებდა და არ გაუშვეს რომ თქვა მე ძალიან კარგად მესმის მე და გითხრათ და ნუ რავინ უიტყვის უკვე აქამდეც კი მივიდა ეს ძალიან ესეც აი ეს რაღაც დღევანდელი ხელისუფლების ერთგვარი ალბათ სიმდაბიობის და პატარა კაცობის მომენტი თქვა ბრალია გამომდინარე იქიდან რომ როდესაც კახიკალაძე იყო როდესაც იგი თქვა ამ ხელა ღვაწლია თქო თავის ხო თუ არაფერი ღვაწლია არ ქონდა ერთი რიგითი ადამიანი იყო ერთია მაგრამ მაში როდესაც იყო ცა შეიყვანეს ხო და ნუ არა უყვანია სათანადოდ მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამგვარი დამოკიდებულება ნამდვილად არ იყო როგორც კი მან საკუთარი პოზიცია პოლიტიკური იქნება ადამიანური მორალური თუ სხვა დააფიქსირა იმ წამსვე იგი პრაქტიკულად ქვეყნის მტრად გამოაცხადეს და რაც კახის აკადრეს მათ კახისთვის არ უკადრებიათ საკუთარ თავს აკადრეს ეს და ეს ნამდვილად უპასუხოთ არ დარჩება მე და გითხრათ ამ პასუხში რა თქმა უნდა მე გულისხმობ იმას რომ ბატონმა კოვალევმა სვაჩურის გადაცემის დასაწყისში მე ყურადღებით გისმენთ ძალიან კარგი ფრაზა თქვა იმ ქვეყანაში სადაც არ არის დამოუკიდებელი და თავისუფალი სასამართლო რომელიც უნდა იყოს უმთავრესი ატრიბუტიკა იმისა რომ ხელისუფლება ლეგიტიმურია და ხელისუფლება ნამდვილად ფლობს ხელისუფლებას ხელში და არა მხოლოდ თავს ახვევს თავის მოსაზრებებს ადამიანს და თავნებობს ეს არის ძალიან ცუდი სწორედ ამიტომ მაგრამ მე დარწმუნებული ვარ რომ თავისუფალ სასამართლო ისევე როგორც კანონის უზენაესობა ისევე როგორც ინსტიტუტების მშენებლობა ეკონომიკური სოციალური განვითარება ჩვენი ქვეყნის და სხვა დანარჩენი სიკეთეები რომელიც მოაქვს ქართულოცნებას ძალიან მალე დაიწყება ეს პროცესი და ეს მომავალი საქმეა უფრო აღოს თუნდაც ამ კონკრეტულ შემთხვევასთან დაკავშირებით ზენი აუცილებლად პასუხს უფრო ახალ მომავალსო დავრუნდეთ გამოითქვა დღეს სოციალურ ქსელებში მოსაზრება რომ ალბათ აჯობებდა ესეთი არის ესეთი მოსაზრება რომ ალბათ აჯობებდა თუკი ქართული ოცნება უარს თქო და ზუსტად ამ ბოლო დღეების მოვლენებიდან გამომდინარე გორში აქციის ჩატარებაზე რადგან რაღაც გარკვეული საფრთხეები არსებობს თქვენას პიტეთ ქართულმა ოცნებამ დაისახა გეგმათ ხალხთან სიარული რეგიონებში შეხვედრები მათთვის პროგრამა გაცნობა ჩვენ ერთი წუთით არ ვაპირებთ ამ ზიდან გადახვევას ისე როგორც პოლიტიკური ჩარჩოებიდან ამოვარდნას მინდა გითხრათ ჩვენ ვერაფერ საფუძველს ვერ ხედავთ იმისა თუ რატომ უნდა გადავიტანოთ პირიქით მე თქვენ გეტყვით ერთ კარგი მაგალითს მოგიყვეთ დღესაც იყო ჩვენი წარმომადგენლები იქ ჩასულები მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს როგორც მოგეხსენებათ ტექნიკურად თემატურად და სხვა მხრივ და უფრო მეტი ხალხი გამოვიდა უფრო მეტ ადამიანს გაუჩნდა გუშინდელის შემდგომ ის რაღაც ერთგვარი არა აგრესიის მაგრამ წვენის არასწორი დამოკიდებულების გრძნობა რომელიც გუშინ ჩაიგინეს იქ ხელისუფლების მომადგენლებმა თქვა როდესაც ვაანალიზებ იმას რა ხდება თქვა მე ესე დასკვნამდე მივედი რომ ჩემი საზრით თქვა ამ ეტაპზე ხა მინისტრობა მოსახლეობის დაშინების იმისთვის რომ გორში ნუ მინიმუმი გამოვიდეს მაქსიმუმის ნაცვლად და შემდეგ ისედაც ამ გამოსული ადამიანების თვალაზე მუდმივად პრობლემაა და ხეს შეიძლება თქვა აი გორი მაინც ერთ-ერთი დიდი ქალაქია საქართველოში გორის რაიონში ძალიან ბევრი ხალხი ცხოვრობს და თუ თქვა ხელისუფლება მოახერხებს იმას რომ არ გამოვა ბევრი ხალხი გარკვეული რისკია ეს თქვენთვის პოლიტიკურად შეიძლება თქვა აი ხალხო ხალხი არ გამოდის იცით რა შეიძლება ერთი მხრივ ვიფიქროთ რომ რაღაც განებირებულიც კი ვართ ჩვენ კარგი გაგებით რა თქმა უნდა ჩვენი საზოგადოებისგან დაწყებული თბილისიდან დამთავრებული თქვა ბოლო ცხეთათიანეთის რეგიონით ხო იმდენად სითფოთი იმდენად მართლა გულთან ახლოს მეაქვთ ხალხს ის რასაც ჩვენ მეუბნებით და ნუ ბატონი ბიძინას ფაქტორს რა თქმა უნდა გადამწყვეტი მნიშვნელობა ენიჭება მე გამოვრიცხვა იმას როგორშია რაღაც სხვაგვარი პროცესები წარიმართოს და ისიც უნდა ვთქვათ ჩვენ რომ გორელები და თვითონ შიდა ქართლის რეგიონი აბსოლუტურად სხვანაირი ხალხია იქ სხვა ღირებულებების სხვა აშკაცობის სხვა თვითშეგნების ხალხი ცხოვრობს და მათ ძალიან ბევრი გამოიარეს და ურთულესი პერიოდი გამოიარეს და სწორედ სააკაშვილის გამოისობით რაც მოხდა 2008 წელს და მან მიაყენა სწორედ თავისი უგუნური და გაუაზრებელი ნაბიჯებით ის დიდი ტკივილი ამ ხალხს მე ვფიქრობ რომ ისინი საკმაოდ ადეკვატურად საკმაოდ სწორად აანალიზებენ სიტუაციას და 5-6 კაცი იქნება ბასიშვილი იქნება ვერავინ ამას ვერ უშველის ხალხს ხალხს ვერავინ არ გადაუკეტავს განსაკუთრებით გორელებს და შიდა ქართლის მოსახლეობას ვიქტორ თუ მიმართეთ პოლიციას რომ დაიცვან ეს აქცია იმიტომ რომ როგორც წესი სამცხეობრივი პოლიცია არ ჩნდება ამ აქციებზე ერთის ყოველ თითქოს რაღაც მიღებული იყო როგორც კარგი სიგნალი რომ აი პოლიცია არ ერევა შეიკრიბეთ რაც გინდა გააკეთეთ მეორეს ბოლო დღემდე დაგვანახო რომ
პოლიცია არათუ არერევა. არერევა კიდე ნაკლებად ცუდად ნათქვამია. აბსოლუტურად აღარ ერევა აღარაფერში, აცლის ხალხს ერთმანეთზე თავის წრევას და მოდის და არაფერს არ აკეთებს. ახლა თუ მიმართეთ, რომ აქციის რაღაც დაცვა იყოს იქ, რომ წესი და ვიგით ხო კანონი ამას განსაზღვრავს, რომ პოლიცია უნდა იმყოფებოდეს იქ და იცავდეს კანონს. არა, ერთხელ მიმართავ, ჩვენ ახლა წაიდე რამოდენიმე დღის წინ ზვიაძე ძიგულს ქონდა ანალოგიური აქცია და მაშინ როდესაც დაუძახეს პროვოკატორების მოსაცილებლად პატრულს, ისინი არ გამოჩნდა პრაქტიკულად. ესე სხვათა შორის მათი ლეგიტიმურობის ერთ-ერთი კიდე სერიოზული ელემენტია. მე არ მინახავს არც ერთ დიდ თავყრილობაზე, რომ უბრალოდ გამოჩენილიყვნენ, დაეცოთ წესრიგი ან სასწრაფოებისთვის დაეძახათ ხო, იქ სადაც დიდი თავყრილობებია, ყოველთვის არსებობს რის ფაქტორები. მაგრამ ისინი ყოველთვის განზიარიან ხალხისგან და ეს ჩემთვის სიახლეს ნამდვილად არ წარმოადგენს. მე არ მაქვს იმის ილუზია, რომ ხვალდაზეგ ისინი ჩაერევიან, მით უმეტეს ბოლო პერეტრუბაციებს ეგრეთ წოდებულს თუ კი განვიხილეთ. დროში დაემთხვა ხო რაღაცნაირად შინაგან საქმეთა მინისტრის ცვლილებას დროში დაემთხვა. თქვენ კითხვით, რომ სხვა რეგიონებშიც იყო თქვა რაღაცა შეხლა შემოხდა, მაგრამ გამძაფრება გარკვეულწილად თქვა ამ კვირაში უფრო თვალნათელი გახდა ვიდრე წინა კვირაში. ეს გაჩვა ხალა ეს ფაქტორია. ალბათ თუ კი გავაანალიზებთ, არაფერი უცხოარი იქნება იმაში, რომ რაღაც თავისი ახალი მარცვალი უნდა შეიტანოს ბაჩვა ხალაია და მისმა ძმამ ამავე დროს ჩვენ როდესაც საუბრობთ იგივე ჯარზე, იგივე პოლიციაზე, ხო იქ მიუხედავად იმისა, რომ უამრავი პატრიოტი, ვაჟკაცი და შეგნებული ადამიანია, პოლიტიზირებულია. და პირველ რიგში მე სწორედ ის პოლიციელები მეწოდებიან და ის სამხედროები, რომელზეც მიდის ზეწოლა. აღარაფერს არ ვამბობ დღევანდელ ფაქტზე, როდესაც გარდაიცვალა სამწუხარო ფაქტი მოხდა სამხედრო ნაწილში და მშობლები პრაქტიკულად კომენტარსაც ვერ აკეთებენ. მაშინ როდესაც მანამდე გამოვიდა ცოტა ხნით ადრე დედამისი, ჟურნალისტებს ეძახდა და დღეს მეორე შვილი ეძებდა. ამგვარი საქართველოს შექმნა დღეს სააკაშვილმა, მაგრამ ჩვენ არ უნდა შეგვეშინდეს, დღეს ამის დრო არ არის. დღეს სააკაშვილის ხელისუფლება დგას ორ რაღაცაზე, ეს არის სიცრუე და მეორე არის შიში. მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ იმდენად შუშის ფეხები აქვს მართლა ამ ორივეს უკვე და იმდენად ტრანსფორმაცია მოხდა ვითარების, რომ ხალხს უკვე აღარ ეშინია და ტყუილს მე მგონი დიდი ხანია უკვე აღარ იჩენებენ. ძალიან დიდი მადლობა ვიქტორ დოლიძე იყო მადრისის სტუმარი. წარმატებას გისურვებთ ბორში, ნახოთ თავგდებით რამდენი ადამიანი გამოვა, რა გამოვა ხელისუფლების ცდილობიდან და ამ შემთხვევაში. ძალიან დიდი მადლობა. გასაგები შემდეგ ნაწილში პრაქტიკულად დასრულებული სამუშაო პირის მოვლენების შეფასებით ფილოსოფოსი ზაზა შათელიშვილის რეკლამაში. მიმდინარე კვირა პოლიტიკური დაძაბულობის თვალსაზრისით წინასაარჩევნო პერიოდის დაწყებისთან ალბათ ყველაზე დაძაბული გამოდგა. ქართლში მოსახლეობასთან შეხვედრა ქვების როლითა და ჟურნალისტების ცემით დასრულდა. პროკურატურა სატელიტურ თეფშებს მთელი ქვეყნის ტერიტორიაზე დაძლევს. ქართულ ჯგუფს იძულებითი მმართველი ყავს. კვირის მოვლენებზე მატრიცაში ზაზა შათელიშვილი. სამშვიდობო ზაზა, მადლობა. არც კი ვიცი რომელი ერთიდან დაიწყო იმდენი საინტერესო მოვლენა ყო, მაგრამ მინდა მაინც მაესტროს ამბით დაიწყოთ, ისე თეფშები, ისე პროკურატურა, ისე პოლიცია, ისე ყადაღა. ერთის მხრივ სახელმწიფოს მტკიცება, რომ ებრძვიან ამორჩევლის მოსყიდვას, მეორე მხრივ ჟურნალისტების მტკიცება და არა მარტო ჟურნალისტების, ბევრი საერთაშორისო ორგანიზაციის და უფლებათა დამცველების მტკიცება, რომ მიდის თავისუფალ მედიაზე და ზოგადად სიტყვის თავისუფლებაზე ზეწოლა. თქვენ როგორ გულია? სხვა შორის მე მახსენდება იანთაძის კომენტარი წინასწარმეტყველება დაახლოებით 10 დღის წინამდე, როდესაც მაესტრომ გამოაცხადა, რომ აქციას აპირებს, რომ ერთი მხრივ ვერ წარმომიდგენია, რომ ხელისუფლება ამას დაანევებს, მაგრამ თან ისიც ვერ წარმომიდგენია, რანაირად მოახერხებენ ახლა მაესტროსთან დაკავშირებით აი ამას, რომ სამართ რაღაცნაირად როგორ გამაფუძველს რას მოხდა საფუძველს. პრაქტიკულად ხედავთ, რომ არანაირი საფუძველი არ არის და ხედავთ რას. ესე იგი, აი ეს ყველაფერი რომ ერთად შევაჯამოთ, აი ეს ყველაფერი რაღაც ერთი პროცესის ნაწილია. ამას მე უწოდებდი, რასაც ესე იგი უწოდებდი, რასაც სააკაშვილის სრულ ასლანიზაციას. ეს თუ რამის გავს, ეს გავს ასლან აბაშიძის აი მართლობის ბოლო პერიოდს. ყველაზე ძალიან რასაც გავს. არა მარტო იმ კონკრეტული აი ახლა რასაც ხშირად სხვადასხვა არხზე იმეორებენ, აი ქვების როლი და ასე შემდეგ. არამედ აი მთლიანად მთელი სტილი რაც იყო ასლანის
თავის დამახასიათებელი, ხო, რითიც ხანს შევარდნაძეზე ნამდვილად ამას ვერ ვიტყვით, ხო? აი, რაღაცა ეს პარტიკულარიზმი, ჩაკეტილობა, სრული, რაღაცა ფეოდალური, რაღაც უფრო სწორედ კვაზიფეოდალური, რაღაცნაირი მართველობა, პროვინციალიზმი, რაღაც საშინელი. Ну, практикуват შეიძლება ამას დავარქვათ ასლან აბაშიძე, რომელიც ლაპარაკობს ინგლისურად. Практикуват ისე სხვადასხვა მიხაილ საკაშვილი ხა ბოლო კვირაში ისე აქტიურად არჩევს ტელეეკრანებზე. რაღაცნაირად ჩაიწია და უფრო მეტად თქვა წინ წამოიწია ვანო მერაბიშვილმა, რომელიც დაწინაურდა და დიდი კაცი გახდა თუ აქამდე არ იყო. და თქვა ხა ის არის უფრო რაღაც მოქმედი ფიგურა. აქაც რაღაც რაზე არის აქ საუბარი? პრინციპში არის ესეთი მოსაზრება, რომ ცოტა ისე ჟღერს მართალია, რომ სააკაშვილი გადავიდა თავის საკუთარი თავის ოპოზიციაში. გამიგია ეს. ხო, ანუ შეიძლება ეს რაღაც ესეთი ნაწილია, რომ სააკაშვილი ცდილობს ეხლა აცალოს ვალო მერაბიშვილს, თავრობას პირობით თქვა, ეხლა პერსონალიებზე არ არის, თვითონ გვერდიდან დააყვიბებს პროცესებს და რაღაც მომენტში გააკრიტიკოს და თქვას, რომ აი ან და არის ესე შესაძლებელი. არ ვიცი, თავისთან შეიძლება. სააკაშვილი ესე ყველაფერი არის მოსალოდნელი. შეიძლება ესეც მოხდეს, მაგრამ ამას უკვე მნიშვნელობა აღარ აქვს. პრაქტიკულად რასაც ახლა ჩვენ რასაც ვადევნით თვალს, ეს არის, ну, ხშირად ვამბობთ ხოლმე ამ ფრაზას, მაგრამ არის ხოლმე მომენტები, როდესაც ეს აგონიურობა დროდადრო თვალში გვეცემა ხოლმე, ხო? აი მაგალითად ახლა ერთი წელი გავიდა ფოტოგრაფების საქმიდან, აი ზუსტად ეს პერიოდი იყო, ესება, აი სწორედ ეს პერიოდი იყო და აი განსაკუთრებით ესეთი მნიშვნელოვანი პერიოდი იყო 13, 14, 15 რაღაც, ხო? თვალი გადავალე შარშანდელ ქრონიკას და ეს ვათვალიერებდი და ну, ყველაზე ამ დროს უბძაფრდება ხო? ხო, არ ვიცი, შეიძლება ეს ივლისი რაღაცნაირად ისეთი მნიშვნელო მე მახსოვს რომ უკაცრესი თვე არის აპრილი ლი თომას ელიოტის მიხედვით, მაგრამ როგორც ჩანს ივლისი პრეზიდენტისთვის ასე უკაცრესი ელიოტი იყო. მოკლედ რის მომიდა, რომ ყოველ შემთხვევაში აი ეს აბსურდულობა და აგონიურობა, ხო? მეტად ჩვენ ყველანი კარგად ვხედავთ ერთ რაღაცას, რომ არანაირი რესურსი, გარე რესურსი, თქვა და ასე არ არის, ხო? ჩვენს თვალწინ არის ხელისუფლება თავისი ვერტიკალით, ამ ვერტიკალის ნათესაობა და არაფერი სხვა, ხო? ფაქტობრივად ჩვენ ვხედავთ შიშველ ზალადობას. სადა როდესაც ამ ზალადობაზე ვლაპარაკობთ, მე არ ვიცი ხა ამის შეფასება არ მინდა რომ გავაკეთო, მოდი თქვენ გააკეთეთ შეფასება. იგივე მერეთზე, იგივე თქვა კარალეთზე, იგივე თქვა ამ სხვადასხვა ადგილებზე, სადაც ეს მოხდა, ქვების როლა იყო ეს, უბრალოდ სიტყვიერი შეურაცხყოფა იყო. ხელისუფლების წარმომადგენლები თავიანთ კომენტარებში ამბობენ, რომ რა ვქნათ. ხალხია გამოვიდა, არ მოწონთ ეს ქართული ოცნება. არსებობს ეს აზრი კიდე, შეიძლება კიდე ესე განსხვავდეს, უბრალოდ ხალხია თუ უკვე ხარდა ჩანს ეს ხელისუფლება. არა, ძალიან კარგი ჩანს, ვინ არის ახლა ეს ხო არა? ვინ არის გასაგებია, მაგრამ მე საუკუნის დასაწყისი ხო არა, როცა არც ტელევიზია იყო, არც არაფერი. ხო, ახლა ვიცით, რომ აი ეს თითოეული მათგანი არის იდენტიფიცირებული, აი ეს მამასახლისი არის, ეს არის ეს არა, ხლაპარაკი არის, არა იმაზე ვინ არის. მეც ხერხზე მუშაობ, მაგრამ თუ კი სიტყვაზე მე მეზობელთან კამათიან ჩხუბი მომივა, ეს არ ნიშნავს, რომ კახა ბექაურის დავალებით მოქმედებდი და იმიტომ გასაგებია, მაგრამ იქ არის დავალება, თუ თქვენ ფიქრობთ, რომ მართლაც ეს რაღაც სპონტანურია. არა, რა თქმა უნდა დავალება და რა თქმა უნდა არის დავალება. მეორე მომენტია, ვი როგორ ასრულებს ამ დავალებას, მაგრამ რა თქმა უნდა არის დავალება, არის ვერტიკალი და არის ვერტიკალი, რომელიც მოქმედებს. ახლა მეორე მომენტია, ეს როგორ გამოიყურება? გამოიყურება რაღაც საშუალოდ, აბსურდულად და სასაცილოდ. თან ყველაფერი ერთად არის. თან რა თქმა უნდა ტრაგიკული მომენტიც არის ამაში, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით აი ეს როცა დაემატა ეს ლილოს მომენტი, ყველაფერი როცა უკვე ირღვევა და ინგრევა და იქიდან ქლორიჟონავს 18 წლის ბიჭი დაიღუპა, ხო? ეს თითქო შემთხვევითობებია, მაგრამ სინამდვილეში რა შევედავთ, იცით, აი თელეს შენობა, რომელიც ვითომ ითვლებოდა წარმატებულად, როგორ გვენგრევა თავზე და ხვალზე კიდე რა ეკოლოგიური მომენტები იქნება, დაუშვათ ეს წყალდიდობები, ეს ყველაფერი, ხო, რა ძალიან მარტივ რამეს გულის ხო, მინდა გაუმართავია ყველაფერი, ყველაფერი საშიშია. ეხლა არსებობს რაღაც თეორია, სამწუხაროდ მისი სახელი არ ვიცი, რომელიც ამბობს, რომ თქვა ენერგია, რომელიც არსებობს ადამიანებში, ის რაღაც სახით აკუმულირდება, უარყოფითი ენერგია იწვევს უარყოფით შედეგებს იმ ქვეყანაში და კარლ გუსტავ იუნგს ჰქონდა ესეთი რაღაც, იუნგი არა, ეს თანამედროვეობა, როგორ ამოდის ხოლმე რაღაც გარკვეულ შემთხვევებში ეს კოლექტიური არაცნობის არქეტიპები. სხვა შორის საინტერესო არის ის, რომ იუნგს აქვს მიცემული ამასთან დაკავშირებით ოთხი
ინტერვიუ ნაციზმის პერიოდში, ეს იგი როცა მოდის ჰიტლერი, შუა პერიოდი და დასასრული და ძალიან ბევრი მისი წინასამეტყველება ახლა. ეხლა მეორე მომენტია, რამდენად მოგწონს ადამიანს იუნგის მიდგომა, მაგრამ როდესაც ამ პოლიტიკურ ინტერვიუებს კითხულობ, სხვა შორის და თავისუფლად შეუძლია ნებისმიერ ჩვენს მაყურებელს ნახოს ეს, იმიტომ რომ ინტერნეტში დღეს და მას შეადაროს 22 წლის ინტერვიუ, 30 წლის ინტერვიუ, 37 წლის ინტერვიუ და მე 45 წლის ინტერვიუ. აი როგორც თითქოს ყველაფერი ვითარდება ისე, თითქოს კი არა, ნუ აი ნუ რასაც იუნგი ლაპარაკობს. ანუ რაღაც ესეთი მომენტები მართლაც არის ეს. ნუ ჩვენ ახლა რაღაც უარყოფითი ენერგიის გამოტყორცნის ეტაპზე ვარ. ხოლმე მე არ მიყვარს ეს ესეთი საუბარი მეტაფორულად. არა, მე ეს მეტაფორულადაც, იმიტომ რომ მე არის ის, რომ მე ისეთ ფილოსოფიას ვცემ პატივს, რომელიც ლაპარაკობს ადამიანის პასუხისგებლობაზე. ადამიანის პასუხისგებლობაზე, რა თქმა უნდა, არსებობს მეტაფიზიკური ძალა, მაგრამ ეს მეტაფიზიკური ძალა სწორედ მეტაფიზიკური ძალის მიერ ისე არის ეს ყველაფერი შექმნილი, რომ ადამიანი თავისუფალია. აი ეს არის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი და თუ საერთოდ არსებობს რაღაცა წერტილი, რომელსაც ყველაფერი შეუძლია, მაშინ ადამიანს არაფერი არ შეუძლია და მაშინ ადამიანის ინდივიდუალობას, მის პიროვნებას, ლიბერალიზმს, დემოკრატიას ყველაფერს ზაზრი ეკარგება. თუ არსებობს რაღაცა წერტილი, რომელიც არის აბსოლუტური ბოროტება. აქედან გამომდინარე, ყველაზე უფრო ირაციონალური ხელისუფლების მეტყველებაში ბოლო 7-6 წლის განმავლობაში არის ეს ის, რასაც მიაწერს რუსეთს. რუსეთს ყველაფერი შეუძლია, თუ რუსეთს ყველაფერი შეუძლია, მაშინ სად არის ჩვენი თავისუფლება, სად არის ლიბერალიზმი, სად არის ევროპული აზროვნება და სად არის ევროპული პასუხისმგებლობა. ჩვენ პრინციპში არც კი ვიცი როგორ უნდა როგორ ფორმულირება უნდა გავაკეთო, მაგრამ თქვა იგივე ბატონმა კავალიოვმა ბრძანა, რომ საქართველოს ხელისუფლებას აქვს ძალიან კარგი ლიბერალური რიტორიკა. კი, რა თქმა უნდა. მათ იციან ამ ლიბერალური. ეს არის მათი ყველაზე დიდი პლუსი. ყველაზე დიდი პლუსი, რითიც ის აბნევს დასავლელ ადამიანს და მართლაც აბნევს. ეს არის ის, რომ ისინი ლაპარაკობენ აი ამ NGO ცივილიზაციის ენით, იმიტომ რომ NGO-შნიკები არიან, ხომ მთელი რამდენიმე წელი. თუმცა არა, დამისრულებით, თუმცა აი ბოლო პერიოდში ამასაც შევეხოთ, მოდი, მათი წინასაარჩევნო პროგრამა, ესე ვთქვა. Ну, ეს კიდე სხვა შორის ძალიან პეტრი გადახვევა არის, ვთქვა, იმ პრინციპები და რა ზაც იყო საუბარი. მაგრამ აქ შეგება კითხვა, კონდატ კი მადროდესმე ეს პრინციპები თუ ეს ყველაფერი არის გასამებს? მე შეგახსენებ, რომ ნეოლიბერალიზმის მამას ლეო სტრაუს, რომლის ავტორიტეტი ბოლო პერიოდში ძალიან კითხვის ქვეშ შეიძლება. კი, სერიოზულად, დასავლელს გულისხმობდა, დასავლელ ფილოსოფოსებს და ინტელექტუალებს. სტრაუსი პირდაპირ ლაპარაკობს გარკვეულ შემთხვევაში, რომ საჭიროა შეიძლება მოტყუებას, შეიძლება ფალსიფიცირებას, თუ მიზანი არის სწორი. მიზანი ამართლებს საშუალებებს, ხო? და ყველაზე კარგად ეს გამოიკვეთა სწორედ რამაც შეარყია სხვა შორის სტრაუსის და სტრაუსიანელების და ნეოლიბერალების ავტორიტეტი ძალიან სერიოზულად 2003 წელს ერაყის ომის დროს, როდესაც მართლაც ტყუილით, ფალსიფიცირებით ბევრი რაღაცა მოხდა, არა? ასე რომ ის, რომ ეხლა ისინი იტყუებიან, არა? ეს პირდაპირ ჩანს, ხო? ესე იგი, ჯერ ერთი იდეოლოგია აძლევთ ამის საშუალებას, ჩვენი მიზნები სწორია, ხალხი არის ბნელი, რადგანაც ხალხი ბნელია, ჩვენ ამ ხალხს უნდა ველაპარაკოთ დღეს აი ამ ენაზე, უნდა აშევპირდეთ ყველაფერს, აი მე როდესაც მოვა საქმე საქმეზე რომ მიგება, ჩვენ გავაკეთებ ჩვენს ასე ვთქვათ შაგვნილ საქმეს. ახლა მეორე მომენტია, რამდენად არის ეს ნეოლიბერალიზმი. მე თუ გითხოთ, ეს არც ნეოლიბერალიზმი არ არის და არც არაფერი, რაც მათ თავში უტრიალებთ, მაგრამ თავისთავად ეს მომენტიც არსებობს, რომ პრინციპში რაღაცნაირად ისინი ამას ამართლებენ, რომ მოტყუება შეიძლება და ფალსიფიცირება იმით, რომ სხვა შორის აი სალომეზურები შეიძლება გუშინ ამბობდა ამას და ბევრი აღნიშნავს სხვა ძალიან ბევრი რაღაცა გუშინ, რასაც სალომეზურები შეიძლება ლაპარაკობდა, გაცნაირი გამოხმაურება იყო ბასის ნობელ ინტერვიუსთან დაკავშირებით, სადაც ის ამბობდა, რომ ქართული ხალხი პრინციპში არის ბნელი, ქართული ხალხი არ ტოლერანტი არის, ქართული ხალხი არის პრინციპში ბნელი. აი ეს არის ძალიან სერიოზული საკითხი. აი ბოლო ხალხი შეიძლება არის ბნელი, მაგრამ სიტყვაზე აი მოდი დავთავშრო არის ბნელი, მაგრამ აი ვინ არის ნათელი, ესე იგი ვინ აპირებს წინამძღოლობას, ვინ არის ელიტა? აი დამანახეთ ეს ელიტა და რა ქვია, ვინ მიხელ სააკაშვილი, გეგა ბუკერია, შერგულეშვილი არიან ეს ელიტარული ძალები? ესე მათი ინტელექტი არის დაახლოებით ისეთი, როგორი ინტელექტიც აქვს, დაუშვათ, თუნდაც კონდოლიზა რა ის ძალიან დიდი ეჭვმარება.
კონდოლიზა რაის არ ვიცი. აა მე ვიცნობ და ვიცი რომ ძალიან ნორმალური სლავისტი იყო თავის დროზე სტენფორდის უნივერსიტეტზე დამთავრებული და ჩემი ახლობელი სტენფორდის უნივერსიტეტის პროფესორი ლაზარ ფლეშმანი მეუბნებოდა რომ საკმაოდ არჩეულებრივად უკრავს ბრამს და კარგი პიანისტია და თან ამავე დროს საკმაოდ განათლებული ადამიანია ხო და მე ამას ვერ ვიტყვი ვერც სააკაშვილზე ვერც ბოკერიაზე ვერც ჩორგულიშვილზე თუ კრიზისი იყო პრინციპი ელიტის კრიზისი ის ფლის რო არის ელიტა არის ელიტა სამწუხარო ინტელექტუალურად ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს. აი ეს არის ყველაზე. აღარ ვლაპარაკობ უკვე ამას რომ მორალური პოზიციდან რომ შევხედოთ და როდესაც შენ თვლი რომ სტოროპოვარი ხარ და პირველი ეს ნამდვილად არანაირ ჩარჩოებში არანაირ ლიბერალურ დემოკრატიულ ჩარჩოებში ეს არ ჯდება, თუ რამეს გავს ეს ყველაფერი ძალიან გავს. აი ისეთ საკუთარი თავის ისეთ აღთქმას რომ აი საკუთარი თავის ისეთ აღთქმას როგორიც ჰქონდათ ნაცისტებს, როგორიც ჰქონდათ ბოლშევიკებს, რაღაცნაირად როგორიც ჰქონდათ პოლპოც, რომელსაც ასევე სორბონა ჰქონდა დამთავრებული და წლების განმავლობაში, წლების განმავლობაში დასავლეთ ამბობდა რომ აი ამბოთ ეს ძალიან კაი მუნდეო სორბონა აქვს დამთავრებულიო და დღემდე არ ვიცით რამდენი მსხვერპლია ხო კამბოჯაში, რა 3 მილიონიდან 7 მილიონამდე. რა თქმა უნდა ჩვენთან ამან ვერ მიიღო ესეთი სახე. მაგრამ პრინციპში მიიღო რა თვალსაზრისით იცით, როცა შევლაპარაკო, უფრო ეს ადამიანები არიან ჩარეცხილები, როცა ეს ამბობ, რომ ეს 200,000 კაცი რო გამოდის, ეს არის ის, რომელიც მე გამოუშვი სამფეთურიდან. და ესენი ყველანი კორუმპირებულები არიან, ხო? ფაქტობრივად საერთაშორისო სიტუაციაა ესეთი, თორე შენ ფაქტობრივად ეს ხალხი გაწირული ყავს უკვე და რაღაც გარკვეული აზრით მეტაფიზიკურად დახრუტილიც აქვს. ისინი არ ადამიანები არიან შემთხვევაში. აი ეგ როგორ მუშაობს, აი ეგ მაინტერესებს. ხალხი არის ბნელი და ელიტა ესეთი, თუ ხალხი არ არის ბნელი, უბრალოდ ამ ელიტამ საქმე არის ეს, რომ ხალხი არის სხვადასხვანაირი. საზოგადოება არის ძალიან მრავალფეროვანი. ხალხი ბევრნაირია. და ქართული ხალხიც არაფრით არ არის უკეთესი, ან უარესი იმაზე, რასაც ხედავთ სხვა ხალხებში, ხო? უბრალოდ მეორე მომენტია ინსტიტუციები რამდენად გამართულია, რა? ამ ინსტიტუციებსაც საუკუნეები ჭირდება. თუმცა საფრანგეთის მაგალითს თუ აღვიღოთ, 100 წლის განმავლობაში, ესე იგი, რესპუბლიკა, მონარქია, კომუნა და უამრავი რაღაცა ცვლიდა, ხო, ერთი მეორეს. ასე რომ, მე ხარ როდესაც ქართული საზოგადოების განვითარებას უყურებ, ბოლო 20 წელიწადზე მაგ ხერხამ ხოში ლაპარაკი მე ისტორიკოსი არ ვარ. მერწო საკუთარი გამოცდილება შემიძლია თქვა. რას თქვა ბზანეთ? არის რაღაცა ნიშნები იმისი, რომ ჩვენ წრეზე დავდივართ მართლა. კი, ეს არის შეინიშნება ნამდვილად. ანუ რაღაცა ზრდაც არ არის განსაკუთრებული, ხო? კი, ეს მომენტი შეინიშნება და ისე ვამბობ, რომ გადავხედოთ, ხო, ესე იგი ფრანგული რევოლუცია მაგალითად გრძელდებოდა თითქმის 100 წელს განმავლობაში და საბოლოოდ ფრანგული საზოგადოება რაღაცნაირად ჩამოყალიბდა პირველსა და მეორე მსოფლიო ომებს შორის, თუმცა მეორე მხრივ თუ შევხედავთ საფრანგეთს საზოგადოების უდიდესი ნაწილი როგორ მოიქცა მეორე მსოფლიო ომის დროს და კოლაბორაციონალებს თუ რეალურად გავუსწორებ თვალს, ვნახავთ რომ შეიძლება ფრანგული საზოგადოება ჩამოყალიბდა, რასაც მართლაც ქვია ლიბერალურ დემოკრატიული საზოგადოება 50-60-იან წლებში და მეორე მსოფლიოს მერე. ესე იგი, აქედან მე ახლა იმის თქვა არ მინდა, რომ ახლა 100 წელი კიდე წინა გვაქვს და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ისე მომობ, კი, ეს 20 წელი მართალია წრეზე ვბრუნავთ, მაგრამ ამავე დროს შეინიშნება ისიც, რაც მიმაძლევს ოპტიმიზმის საფუძველს, განსაკუთრებით აი ის, რაც ხდება ბოლო თვეების განმავლობაში. მთავარი მომენტი ცით რა არის? სოკრატე ამბობდა ესეთ ფრაზას და ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერი ნორმალური ფილოსოფოსისთვის, რომ ბევრად უკეთესია, რომ შენ იყო ძალადობის ობიექტი, ვინემ შენ განახორციელო ძალადობა. ხო? აქედან გამომდინარე, მე ესე ვიტყოდი, რომ რასაც ახლა დღეს ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპამდე აკეთებს ქართული ოცნება, მისი სტრატეგია არ არის ძალადობრივი. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და აქედან გამომდინარე, ის მორალურად უკვე გამარჯვებულია. დარწმუნებული ვარ, აქედან გამომდინარე, ეს მორალური გამარჯვება ძალიან მალე აისახება პოლიტიკურ გამარჯვებაშიც. პრინციპში თუ კი წრეებს დაუბრუნდები და ისე ვთქვათ ასტანაბაში ისნა შედარებას დაუბრუნდები ამ შემთხვევაში, თქვენ პირველი არ ახართ ის განაცხადს მისმის, ეს ყובה რაღაც მოქმედების მოდუსი იმდენად გავს ერთმანეთს რომ არნახულად კი. და ბევრ ადამიანს გაახსენდა უბრალოდ ანალოგიები ძალიან მარტივი დასანახი ასტანაბაშის პერიოდით ან აი ხატიაშვილის ბოლო პერიოდიც კი არა, თუმცა იქ იყო რაღაც გასვი მომენტები, მაგრამ აი ყველაზე ძალიან გავს რა ასე ვთქვათ, აი ამ ჩაკეტილი რაღაც აი ესეთი, როდესაც ერთი ადამიანის ხუშტურზე
არის მართლა ყველაფერი. აი ხელისუფლებაც აი მე რას 2002 წელს ანახი და ბათუმში არა, აი 2002 წელს ხო? აი ბოლოს როცა ვიყავ მე აღარ ყოფილი, აი ასლანი როგორ დადიოდა აი ამ ხელა ქალაქში დადიოდა როგორ თავის საკუთარ ოთახში. აი ეს ბათუმი ახლა რომ გავადიდოთ და მასშტაბებით ხო აი ესე დადის სააკაშვილი თავის ასე თქვა თემაში. თუმცა თქვა იგივე ასლან აბაშიძის ისტორია როგორც დამთავრდა ხა ყოლას ახსოვს, არის დიდი ხანი არ გასულა, მაგრამ არც დიდი ხნის წინ თორსტები გუშინ წინ საუბრობდით ჩვენ სტუდიაში და უკვე წარმოთქმული იყო სიტყვა კადაფიზაცია, მუბარაკიზაცია და რეალურად ასლან აბაშიძე მაინც რაღაც ერთი ძალიან შეიძლება დიდი ტერიტორია აქვს, მაგრამ ერთი კონკრეტული მხარის მართველი იყო ამ შემთხვევაში და როდესაც მის წინააღმდეგ ვთქვათ, ასე ვთქვათ, დანარჩენი ქვეყანა დადგა, ეს სხვა სიტუაციაა, როდესაც საუბარი გვაქვს პრეზიდენტზე, რომელიც მთელ ქვეყანაში ფლობს ძალაუფლებას, აქ ალბათ სხვა შემთხვევაა. არის ესეთი რისკი, რომ ჩვენ დავემსგავსოთ ამ აღმოსავლური რევოლუციების სტადიაზე გადავა. თუმცა ერთ რაღაცას უნდა ვთქვა, რომ მოდით ახლა ცოტა დავაკვირდეთ დიაქრონიაშიც როგორ მიდის მოვლენები. როდის მოხდა ყველაზე უფრო აი საიდან რა მომენტიდან დაიწყო ხელისუფლება ძალადობის გამოყენება? მოდი მივაქცეთ ამას ყურადღება. თბილისის, ქუთაისისა და უზურგეთის აქციების შემდეგ. ეხლა რატო? და რატო არის გორი თბილისსა და ისინი? ისინი ნამდვილად არებდნენ თბილისში ამდენ ხალხი რომ მივიდოდნენ. კი ბატონო. ეს იყო პირველი მოულოდნელობა. მეორე დიდი იმედი ჰქონდათ იმის რომ ქუთაისში არ მივიდოდნენ. ქუთაისში მაინც არ. აი უზურგეთში, უზურგეთიდან მოყოლებული, უკვე აი უზურგეთის მერე ეთქმა მერეთი და ეს ყველაფერი. ესე იგი, მოკლედ ეს ამის რისკმა მინდა, რაც უფრო გზნობს ძალას ხელისუფლება მეორე მხარესთან პლუს ეს რეიტინგები ხო ვიცი და თქვენ ყვატარებს არა, მით უფრო და უფრო გადადის ძალადობაზე, იმიტომ მაგალითად აპრილში, მაისში ეგეთ სიტუაცია არისო. რატო არის? იყო რაღაც თალკეული ფაქტორი, მაგრამ არა ამ მასშტაბის და ამ მასშტაბის ამ ტიპის. რა თქმა უნდა, ივანიშვილმაც გამწვავო სიტუაცია, როდესაც არ გადაიხადა, ხო? და ერთმა ჩემმა ახლობელმა სხვა შეერ ძალიან ესეთი საინტერესო შედარება გააკეთა, რომ აი ეხლა რასაც აკეთებს ივანიშვილი, ესე რაღაცნაირად თუ ძალიან გავსო განდის გამდირა როგორც იქცეოდა. არაწინააღმდეგობრივად არღვევდა უსამართლო კანონს. დე უსამართლო კანონს. ესე ძალიან მნიშვნელოვანია. აქედან გამომდინარე, მოვლენები დაჩქარდა ამ ორი რაღაცის გამო. პირველი, იმიტომ რომ ხელისუფლებამ დაინახა, რომ თურმე ხალხს არ ეშინია და გამოდის, და მეორე მომენტი, როდესაც ივანიშვილმა არ გადაიხადა და არ ჩაერთო აი ამ უსამართლო კანონის აღსრულებაში. ანუ ხა ჩვენ მივიღეთ განდი ასლან აბაშიძის წინა. განდი ასლან აბაშიძის წინა. ძალიან საინტერესოა. ძალიან თითოეულობა ზაზა შატილიშვილი იყო. ჩვენ ისტორიი გადაცემის ბოლოს შეგასწრებთ, რომ თქვენი მოსაზრებები და იდეები შეგიძლიათ მარტივად მოგვაწოდოთ ელექტრონულ ფოსტაზე ან Skype-ზე, ის დამარცხებზე, რომელსაც ამ წუთებში ეკრანებზე ხედავთ. შევხვდებით ერთმანეთს უკვე ორშაბათს ზუსტად 10-ზე მეტყვეზე მატრიცაში. დიდი მადლობა ზაზა, ძალიან მიხარია რომ გამხარდით.